ბათუმლებსაც აჭარლებსაც აკეთებენ, მეგრელებსაც აკეთებენ, კახელებსაც თან ნებისმიერი რეგიონი, რაც გინდა ის შემოგვიერთდება იმაზე აქციაზე. ხო, ნებისმიერი. ხო. კიდე ფიქრობ, რომ პატა ბურჭულაძეს უნდა დავუცხოთ. ბურჭულაძეს რატ? რეგიონი ხომ მოყავს ხალხი? კი. მაგას ხო აქვს ბევრი სახლი. ხო. სადაა ჯენ მე ამ ხალხს? სადაა წვენ ამ რეგიონიდან მოყვანილ ხალხს? აა. ხო გინდა სახლი? კი. გამოსადეგი კაცია. ერთადერთი მე ვფიქრობ, ვინც არ გინდა ჯაფარ არის მაგ არ დევინახო აქციაზე მოსული. რატო? ჯაფარ არ დევინახო აქციაზე მაგარი. ჯაფარიძესთან. სუ აწევინებს ბიჭო გვარამიას. მერე? მერე ეს არის პატარა ბიჭო და ვერ უძე. აა ხო. დადის ბოდია რომ აკენელს ამ გამოჩენილ ხალხ შეურაცხყოფას და არის ჭრის თავს. ტელევიზიას მეიყვანს ზაალი. ზაალი. ვაშაძეს ვის არ დამივალები არაფერი. რატო? რაღაცნაირი დაბდურა კაცი არის ეგ. ვერ დავავალე ვერაფერი. რამდენი რამეზე გოუშიდენ ცოლი მეიყვანა გავაგიდა. აა. გავაგიდა რაღაცნაირია. გასაგები. კიდე ვინ გინდა, რა ვიცი. ვინ გინდა? კიდე ვინ მინდა, რა ვიცი? პროვოკატორები გინდა, უეჭველი გინდა პროვოკატორები. 10 კაცი ერთი პროვოკატორი ხომ აინც გინდა კაცო? წნარი აქცი. წნარი აქციის და დავაწირე. ო აბა. რაღაც არეულობა ექსელში ხო უნდა იყოს. მოშიმშილები არ გეყოლება? მოშიმშილები მყავს იმისთანა, სიმშილის უნდა ხავს რა გაქვს. თან სულ უფასოთ. ხო, უფასოთ? ხო, უბრალოდ 1-2 ჯერ უნდა ვაჭამოთ დღეში. რო სიმშილის ხო ძე იყვნენ კარავში მთელი დღე? ხო, რთულია. ცოდები არის. გასაგები. მაგარი 10 კაცი მყავს კიდე, ძალიან მაგარი 10 კაცი. რა შვებიან ეგენ? სამი მოვა აქცია რო დაიწყება და დანარჩენს მერე გამოუშვებ. დანარჩენი 7 რე სად არის? ბომბა ნიუს შუა აქციაზე ჩალენჯი ხარო შემოგიერთდება. ჩათვალე აქცია არის ჩატარებული. ო, კი. დაგეგმილი გამზადებული. შენიერი. ვო, ძალიან კაია. დაგაჭდება ეს ყველაფერი. 12000 დაგაჭენ თავის დარბევიან ყველაფრიანა. ჩაქსვავ გიორგი. 12000 12000 ჩაქს. ძვირი, რა 12000-ია, მაგრამ. მაშინ ავარს ვაკეთებ ხოლმე ვიწრო წრეში, ისე უნდა გავაკეთოთ. 10-15 კაცი და გიო დათო მე რუსთავი ორის მემონტაჟები, მივცხებ და ამონტაჟებთ. ავარს არის წესი და რიფი. ხო, რუსთავი ორის მემონტაჟები. კი, კაცო, თქვენები ბიჭები, ხო ამონტაჟები. ჩვენები სად ხარ იცი საერთოდ? იმედში რო ხარ იცი? ჩაგარტყია. რა იმედი გიორგი გაბუნია ხა? კი, გიორგი ვარ გაბუნია. ოღონდ სხვა გიორგი გაბუნია ვარ. იმედში ვარ? კი. ბიჭო, მე საერთოდ ვთქვი, სუნი რატო ვარ დგო? აი მე მომკლავს ნიკუშაში.